ბიძინა. აქაური მკვიდრი დალი ლატარია ეროვნული ქალბატონი რომელიც ერთ ხოდა ჩვენგან შეყოთა ჩემო ბატონო. უკეთილსოფილესი ადამიანი. ცოტა მარტინი ვარ ბატონო ირაკლი მაგრამ მებადი ბიძინა ივანიშვილი. ირაკლი კარგი ბიჭია. კარგი ბიჭია მაგრამ ჩემთან ცოტა ჩაიკრა. ბატონო ბიძინა. ქალბატონები არ მწყალობენ. ჩვენი მოსვლა, ჩვენი ასპარეზზე, პოლიტიკურ ასპარეზზე, ჩვენი გამოჩენა იყო. Ართება ქალბატონო. ეჭეში დაბარიჟო, ეჭეში დაყვებინე ის. ზუგდიდელი კაცი დაფასებული და ვიღაცები ისეთები ყავთ ვისაც არც იმის განათლება აქვს რომ იყოს იქ არც იმის განათლება აქვს რომ სადმე იყოს ყველაფერი არის ისე რომ კლანების მიერ იმართება ლოიალური ვინც არის იმის მიმართ არიან მარტო განწყობილები ამიტომ კარგი იქნება თქვენ თუ ხელისუფლებაში მოხვართ აპირებთ მე მგონი ახლა ამოარჩიოთ უნდა ისეთი კადრები ისეთი ადამიანები ვინც ამას იმსახურებენ და არა ვიღაცის ნათესავები როცა შევარდნაძის დროსაც ხდებოდა ასე ახლა მით უმეტეს ხდება და ხდება ამიტომ ჩვენი გასაჭირი ეს არის და ეხლა ფულს თქვენ არ უხავთ იმიტომ რომ თუ გვეკნება თქვენი მოსვლის შემდეგ სამუშაო მე ჯერ კიდევ შემიძლია ერთი 10 წელი ვიმუშაო და ვიმუშავებ ჯერჯერობით მაგ პატარა ბიზნესი თვეში 200 ლარი მაქვს ამყოფინებ შემოძახ მაგრამ უფრო ის არის შეფი ყველაზე მეტი საწყენი რომ ჩვენს ქალაქში ჩვენს რეგიონში ჩვენს რაიონში არ არის ის ადამიანი დაფასებული ვინც იმსახურებს ამაზე უნდა დაფასდეს ისეთი ხალხი უნდა შევხვდეთ ჩვენ პირადად თქვენ და ჩვენი წარმომადგენლებიც რომ იყოს იმაზე საუბარი ვინ არის ღირსეული ვინ არ არის ღირსეული ამის მიხედვით უნდა მოხდეს ყველაფერი რაც მოხდება თქვენი მოსვლის შემდეგ პოლიტიკაში ძალიან დიდი მადლობა ძალიან მიხარხარ და ძალიან მიპატივცემ ესეთი ნიშნებით შემოხდეს ვინა არაპროფესიონალიზმის და დამსახურების მიხედვით ჩვენ მოვახერხებთ ყველას შესაძლებელი ყველას ეკნება მისი პროფესიის კი მე ყველაფერს ვკითხულობ თქვენ ინტერვიუებს აბსოლუტურად ყველაფერი თქვენი გეგმები რა თქმა უნდა ეხლა ჩვენ გვაცალეთ ქალბატონო ფასები და ჩვენ გვაცალეთ ადგილობრივ გაწევით გამარჯობა როგორ ბრძანდებით მეგრები ყოფილიყო თქვენი მომბრძანება ბატონო ჩვენ ამ სოფლის მცხოვრები ვართ ახლა დღეს ვაქვს თქვენი მოლოდინი. თუმცა როდესაც მოვიდა მეც აღტაცებული ვარ ეს მოლოდინი თქვენი ვაქვს ჩვენ სოფელი ახლა ზოგიერთი რო გაიწაკის ზაგაგეთ და შოქი არავის არა იმიტომ რომ ესე საშუალება არა შოქი მაშინ როცა შენ მოიხმარ იმას როგორ საგვაცადეთ რა წერდი მაშინ როცა იმას თავისუფლად მოიხმარ რესტორანი ასე როცა დაждები და იქ სასტუმრო როცა იცხოვრებ ასეთი ჩვენ დამოკლებულია ჩვენ არ სრულიად მოკლებული ამ სფეროს ჩვენგან ველოდები იმედებს მერტვა გაგიმართო და თქვენ ხარესა ვარ ჩვენ იქნებ ვინმე სრულდეს კიდევ იქნებ ვინმე საძეს გამოთქვა სრულდეს ძალიან შეკითხვა იქნებ ვინმე შეკითხვა ხონდეს
შეკითხები ხომ არა გაქვთ? აბა, მაშინ არის ყველაფერი კარგი, როცა ჩვენი ხალხი როცა მრავლდება. სამშობიარო ეს რას ნიშნავს ის ეს არის? აბა მე ვიტიბეთი რასაც აკეთებდა. ეს არის სააკაშვილის დემოკრატია. აი ზუსტად ეს არის აი ხალხი გადაიგო. ხელისუფლების წარმომადგენლებიც არიან. საგრებულოს წევრები, სამხარეო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი პირები. ჩვენ ხალხთან სალაპარაკოდ მოვედით, პირველ რიგში ხალხის აზრი გვაინტერესებს. სააკაშვილის დემოკრატია. აი მას აკეთებს. როგორ შეიძლება ეს შევაფასოთ? მათი ინტერესია თქვენს მიმართ, ხელისუფლების წარმომადგენლების თუ კიდევ სხვა მიზეზი არსებობს? შიში ალაპარაკი. კი, აი ყველაზე მეტად მაგათთან მაინტერესებს. აი თუ მოიყვანთ ხა თუ შეძლოთ მე მითითებ გავაგზავნე. მოიყვანთ და დავესაუბრებთ ის. გარჩევა იქ რა ხალხი და როგორ არის ეს. ეს მოხარული ვარ, ჭაბელი ძველი ჩამოსვლა ჩვენთან, სტუმარი ძაბში ძალიან შარია. აფასებ დამას კარგი იქნება თუ როცა მოახერხეთ რომ ემა პოზიციასთან კასეტა მიმთავრდება. კასეტა 5 წუთში მთავრდება. ეს რეგიონისთვის ძალიან დიდ საქმეს შექმნის აუგოს და ამას თქოს საფუარი მეთქება და მოახერხეთ. ხო, რამას არის ბატონ ანზორის საუკავშიროები თქვენი სტემარკი და ამირაკი შეგვიჩვენო. აი ჩვენ ლაპარაკეთ ეს არის. სპეციფიკია ყველგან თავისი სპეციფიკა არის და ამიტომ არა, გასაგებია აგერბიძინა ხომ არ არის დაგეგმილი? სადაც შენი ოპერატორი იქით გაუშვი. ოზურგეთის შენზე იქით წადი და ამას სამეგრელოში. ისეთი შეხვედრა როგორც ქუთაისში და თბილისში იყო, როდის იგეგმება სამეგრელო? ყველაზე დიდი შეხვედრა და ყველაზე დიდი იქნება მაკა გადი. მე ვიცი რომ მეგრელები ყველაზე ჭირი ქართველები არიან და მუდამ აცხადებიან. ამაზე გასაცნობია და ახლა რომ საშუალება მიეცეთ ოღონდაც საკუთარი აზრით იმოქმედონ და ეს ძალმომრეობა, რასაც ახორციელებს ნავადები ხელისუფლება დავაბალანსოთ და ჩვენ მას მოახერხეთ უახლოეს კვირეებში, რომ ყველას სამეგრელოში ყველა სოფელს და ყველა რეგიონს შეიძლება ძალიან დიდი ინტერესია, ყველა საინტერესო მაჟორიტარი კანდიდატები ვინ იქნება. იმერეთში თქვენ დაასახელეთ. სამეგრელოშიც თქვენი რჩეული ვინ იქნება აინტერესებთ. ეს როდის გაცხადდება? უახლოეს დროში ყველას გამოსხდება. ივნისის ბოლომდე, ივნისის ბოლომდე გარჩებით შტატში. აგებიძინა თქვენი ვიზიტი სამეგრელოში. ძალიან ჭირი ხალხია მეგრელები და ძალიან კარგი არჩევანები. ისაა თქვენი ვიზიტი სამეგრელოში. თქვენი ვიზიტი სამეგრელოში, ის მიდასა ვიზიტის მიზანი? აი თქვენი ნახვა საბაბი რა არის მე ჩვენ შეხვედრა საბაბი რა არის? აი საბაბი შევისაუბროთ და მომავალზე ვიღებთ და შევარდით რა პრობლემა რა შეიძლება და აი ეს მასაც მოჩავდა და ჩემი ადრეს გასაზიარებლად და ჩეკინე ჩამოსდა. კარგი. აგებიძინა. ჩემს ხედვას შევეცდები. ასეთი შეხვედრების გარდა შტაბში თუ დარჩებით და თუ იქნება შტაბში თუ დარჩებით თუ იქნება მოსახლეობა ხალხი შეხვედრა აი როგორც სხვა დროს ხდება ხოლმე. მაგალითია. ოფიციალური შეხვედრის მოსახლეობა თუ მიიღებდოთ ამში თუ იქნება შტაბში. ეხლა რო შტაბში მიიღო მოსახლეობა. საერთოდ აი ეს და სისტემატურად გაგრძელდება გაგრძელდება. სატელევიზიო ხიდითაც ვაპირებდი და შეიძლება მოახერხოთ რომ მაქსიმალურად შეძლოს მოსახლეობის დიდაწეს რომ შეძლოს შეკითხვების დასმა. და არა ესე რომ ჩვენ პრეზიდენტი ემალება და მუდამ მომზადებული ხალხი მიღებს შესაძლებლად ჟურნალისტების მომზადებულებია. ვერ ახერხებენ ოპოზიციური ჟურნალისტები პრეზიდენტს შეკითხვა დაუსვათ.
რამდენიმე წლის განმავლობაში. შეიძლება ეხლა მოახერხოთ არჩევნების პროცესში შეიძლება მოახერხოთ. ისეთნაირად დღევანდელი შეხვედრა არ მოაწვე. ისეთნაირად ივლიეთ ქუჩაში როგორც ბატონი მიხეილ სააკაშვილი. აი ქუჩაში მარტო დაცვის გარეშე. ანატრიაში როცა ისვენებს. ხალხს ვეღარ უსმენს უკვე. მიშა მილანში დადის ახლა მარტო. მოიყვანეთ ეხლა ის ამ ანატრიაში ხო იყო milანში. და ბატონი იქნებ განსხვავებული დიდი მადლობელია ეს რეგიონი თქვენი იმედი გვაქვს აქ ცოტა რაღაცა შეზაღლი მოსაღლი ისიც კიდე კარგია იმასაც კიდე თავისი გზა დაიცავს და ჩვენ ეს იმად არ დაიწყო რაღაცაგებული მშიერი გამშეული ხალხი საქართველოს გაუმარჯო აგრად იქნება, ცოტას დაელოდეთ, ცოტას გაუძელით და ყველაფერი გაგაკეთეთ. ყველადერს აუკეთესოს. აი, რუსეთს შემოიყვანდა დაგვიწყდა მონოპოლია. იცით როგორ მოიქცა სააკაშვილი და როგორ უნდა მოქცეულიყო. იცით რომ ეს ამხელს რატო ატრიალებ ჩემი ძმა რა? 2008 წლის აგვისტოში ეს პრეზიდენტს აი როდესაც ისურვება გამგებარი გაჭმული მოსულში რამდენიმე ათეული მოსახლის გაყვანა იყო საკმარისი უნდა შემოიყვანა დამკვირვებლები მონიტორინგი ევროპის და ამერიკის და მაგით დამთავრდებოდა ყველაფერი ამის სანაცვლოდ უამრავი სისულელები გააკეთა და ისინი შეიძლება არ ალაპარაკო აი ეს არის პასუხი ამ საკითხს თქვენგან აი გამოვხდით საუბარში აი მე რაც კი პასუხობ მე იმას ჩამეკითხო არა ის რაც მომზადებული გაქვს წინასწარ როგორ და რაღაცას მიაღწიო და გაამართლა ეს ხო თქვენი საქართველოს მე ხომ ყველა შეფიქრე და დავისვა ბატონი და რა შეკითხვა დამებარი ჩემ პასუხი რატო ვერ მიიღე რა არ მოგეწონა ჩემს პასუხს